Campagne d'intérêt général de prévention contre le virus Corona COVID-19. Le nouveau coronavirus se propage rapidement parmi les personnes. Les symptômes du coronavirus sont la fièvre, la toux et les difficultés respiratoires. That are expelled from the nose or mouth when a person with cough. Son Abhishek Bachchan are battling coronavirus. The 77-year-old actor underwent an antigen test. Both father and son have been admitted to Maßnahmen sich das neuartige Coronavirus in China weiter aus. Die Zahl der Infizierten stieg seit gestern von 1400 auf nun fast 2000 an. Mindestens 56 Menschen sind bislang an der Lungenkrankheit gestorben. Die nationale Vermicelli. Bringe Schakare Pkwili. Eine Anstellung sei bereits in der Innovationszeit möglich, also wenn noch keine Krankheitssymptome erkennbar sind. Daher sei mit einem weiteren Einstieg an Neuinfektionen zu rechnen. Am supermarket ebshi iseti zeda khora argindo des araperi ra live animal market in Wuhan. Investigations found that the disease was caused by a newly discovered coronavirus. The disease was subsequently named COVID-19. COVID-19 spread within China. Oh, es nighabi kide rasa shineleva. Suli mekhuteba. Patono? Me mekitkhebi? არ ვიცი. არავინ არ იცის. ბატონო, უკაცრავად? აჰა, პანდემია რა არის? ერთი წამით ახლავე დავგუგლავ და გიპასუხებ. აგით. მოდროვეთ, ერთი წამით ახლავე. მოიცა ეს ჯერ შევაერთოთ. Ase. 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 Ese. Aia, ase. Ახლავე, ახლავე ერთი წამით. Აჰა. მოთავსდი. აჰა. აი. ვიპოვე. Უცხო სიტყვათა ლექსიკონი. პანდემია. ო, ეს ჭედავს რა. აჰა, მოკლედ. პანდემია, ბერძნული სიტყვა, რაც ნიშნავს, პან ნიშნავს ყველას, საყოველთაოს, დემოს კი მოსახლეობას. პანდემია დაავადების გლობალური გავრცელებაა. გლობალური. გესმით ხალხო? დაგვერხა გლობალური მასშტაბით. ბატონო, რა უნდა გავაკეთოთ? არაფერი. არა, უფრო სწორად, დარჩით სახლში. Და თუ მაინცა და მაინც ქუჩაში გამოსვლა მოგიწიათ, მაშინ პირბადე და დისტანცია არ დაგავიწყდეთ. გასაგებია? არაფრის, რას ამბობთ, რის სიმადლობა. აბა დროებით, კარგად ბრძანდებოდეთ. დიახ. გოგო, ამდენი პროდუქტი ოდესმე მიყიდია. შიმად. მაგრამ არც ჭამის თავი მაქვს და არც რაიმე კერძის გაკეთების. ხო, აი შენც მშიერი უნდა იყო. არა მაქვს მეთქი კერძის გაკეთების თავი. ეს სამთებელა სად გაქრება ხოლმე. აი, აი, აი. ტიპოვე. მაიცა? საფერვლი გალი ცოტა ხომ უნდა დავისვენო. ესეც ასე.
ასწავლე ეს ნაფაზის დარტყმა სწორად. ეხლა შეწყარს ძიე. რა იყო? არ მოგწოს? შერბავზე სულ ნავდზე ხარ გაზრდილი, აი? აი არა. აღარ მინდა ეს საცაგლობა. აღარ მინდა. შოს. ნე. გულიცა მიჩქარდა. მოიცა. მოიცა. სად არის წვეთები? ჩემი წვეთები, აი. ერთიცამე. აი შენც. გოგო. ნახევარი ხელფასი. შენ აი აი ამ წამლებში გადავის. ბანკის ვალების გადახდა როგორ უნდა შეცვლო. რას გაჩუმებულ ხარ შენ კიდე? მარტო ამდენი პრობლემა როგორ უნდა გადავლახო მითხარი. სად არის ჩემი ტელეფონი? ალო. ბატონო ზურა. გამარჯობათ. იცით თქვენ მე არ მიცნობთ, მაგრამ მე გიცნობთ. მე ძალიან ხშირად უსმენ ხოლმე თქვენს არაჩვეულებრივ ფსიქოლოგიურ ლექციებს. დიახ. მთელი ელიტა შემოკურებთ, ბატონო ზურა, იმედის თვალი. მსახიობი გახლავართ. ნინი. თეატრის მსახიობი, დიახ. და საერთოდ რატომ უნდა იბრძოდეს თეატრი მუდამ გადარჩენისათვის? ახლა კიდევ ეს გვინდოდა ნიღაბი, ზეჟანგი, დისტანცია და კიდევ მაყურებელი დარბაზში არ დაიშვებაო. წარმოგიდგენიათ ეს ჩვენთვის რა საშინელებაა? ბატონო? აა, სპექტაკლები ონლაინ რეჟიმში? ნუ, მიახლოებით. გამიგია ეს ამბავი. ნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. დიახ. ბატონო ზურაბ, ხშირად დაგირეკავთ, ა? ნებისმიერ დროს? შევთანხმდით. შევთანხმდით. გოგო. არა, ჩვეულებრივი ფსიქოლოგია. უა! სულიც მოვიტყვი. ლალაი, ლალაი, ლალა. მოდი ახლა მიმართოთ ვარსკვლავთ მრიცხველებს, გასაგებია? ჩვენ ხომ ვიცით, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. მოდი ნახოთ, აი. აი. მივაგინე კიდეც. ნახოთ რა სიახლეები გვაქვს. აჰა. ა ბატონო, იწყება ცვლილებების პერიოდი. მართალია? ახლა დისტანცია ალბათ ჩვენი ცხოვრების წესი გახდება. გოგონა, ესე იგი სპექტაკლებიც დისტანციური იქნება. გასაგებია? ერთი წუთით. ერთი წუთით. ჰომო საპიენს. დიახ. ში კატატრიალების ეპოქა იწყება. ესე იგი რა გამოდის? დროებით უნდა დავივიწყოთ დიდი დრამატურგების სახელები და დავდგათ ვისი პიესები? ა? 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 დი ახალი სახეები ქართულ დრამატურგიაში. რა სიტყვა შენ? მოსინჯო ძალები. და რატომაც არა? რატომ დუმხარ? აჰა, ესე იგი დუმილი თანხმობის ნიშანი.
ძალიან კარგი. აი, აი უკვე გწნო მუსის მსხვავებას და გთხოვთ სიმყუდროვე. გოგო მეფი, ასე დროებით უნდა გამარტოვდე. როგორ, როგორ მიკარნახე რამე. რეჟისორსაც გადავუგზავნე და ნახოთ რა ბედი ეწევა ჩემს პიესას. შენ მე ასე ნუ მიყურებ. სხვათა შორის სტუდენტობისას პიესებს მწერდი და არც თუ ვიგოთ. განსაკუთრებით პირველი კურსი იყო აღმაფრენის წლები. ეხ წლები, წლები. წლები ახალგაზრდული. Bravo pilasi jabuke chemo kargo khdevi ugve eslebia oitsa aha ai chemo didma rezhisorma tsaikitkha zalyan momezona da autsilebla davdgamo davdgamo გოგო, წაიკითხე, წაიკითხე, დავდგამო, დავდგამო, დავდგამო. გესმის შენ. ეი, კახიც იქ ყოფილა, ჩვენი სუპერსტარი. წარმოდგენილი მაქვს, როგორ გაიფხორებოდა და აუცილებლად გამაკრიტიკებდა როგორც ყოველთვის, მაგრამ რა სიზამთ ინტრიგების გარეშე არც ცხოვრება. და მე თუ მეც არც თეატრი არ არსე. გახუჩილა ცხაზზეა. გისმე? გისმე ჩემო ერთგულო მეგობარო. რა? აა, მაგარი ფილოსოფოსი ვარ. რა სიზამ კახი, როცა საშველი არ არის, უნდა იფიქრები გაგიჩნდა. მერე დაასვე ჩემო მეგობარო, დაასვი, გისმე. არა, კახი, ეს ჩემი მოსაზრება არ არის. ყველა თანხდება იმაზე, რომ იაპონიამ პანდემია უპირველეს ყოვლისა ჰიგიენის დაცვით დაამარცხა. არა, ჩვენც კი ვიცავთ, მაგრამ იაპონელები ვით ვერა. შენ რა, ეჭვგებარება? რა? ვაქცინაზე ბუნდოვნად ვსაუბრობ? კახი, ვაქცინაზე ვსაუბრობ იმდენს და იმას, რაც მესმის, თორემ მე ისე შურის და ბოღმის საწინააღმდეგო ვაქცინას თუ გამოიგონებენ, ძალიან კარგი იქნება. სწორედ ეს ჭირდება ახლა სამყაროს. კახი, იცი რა, ცოტა ხანში მალე იქნება პრემიერა და მოდი სპექტაკლის შემდეგ გავაგრძელოთ ეს დისკუსია, კარგი? მადლობა, კახი. მადლობა, რომ დამირეკე და მაფხიზლებ, მეგობარო, მაფხიზლებ. კარგი. ნახვამდე. დიდი დრო გჭირდება რომ გაიზარდო. ეხ, ჩემო
მეგობარო. ნედავი მართლა უშველი. როგორ მიხარო და მაშინ ცხოვრებ. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. რატო მოიწ? დაიღალი ხო? მართალი ხო? გაურკვეველ მდგომარეობაში ყოფნა საშინელება. ისე რაც ვიტყვი შენ, როგორ მიიღებს ონლაინ სპექტაკლს ონლაინ მაყურებელი? კარგი, კარგი. ისე შენ ადვილი ხომ არ გონიათ სარიო დარბაში თამაში, როცა მაყურებელთან უხილავი ძაფებით არახარ დაკავშირებული და როცა მაყურებლის მაჯისცემას ვერ გძნობ, ვიცი შენ ეს რა ძნელია? არაფერიც შენ არ იცი. ერთი ზამით ბატონო ზურაბ, საღამშვიდო ისა. დიახ, ისე ნენე გაძლოხებთ. არა, იცით რა მინდოდა მეთქვა? დღეს 19 საათზე ონლაინ სპექტაკლზე გეპატიჟებით და უკაცრავად მადლობთ. დიახ, მადლობთ. არა, არ შეგაწუხებთ, მეც არ შეგაწუხებთ. გოგო, ძალიან გაუხარდა. ტრენინგზე ვარ, დიდხანს ვერ დაგალაპარაკები, მაგრამ სპექტაკლს აუცილებლად ნახავ. უი, დამავიწყდა სპექტაკლის სახელწოდება. ბოდიში, ბატონო ზურაბ, პანდემია ქვია. დიახ, სხვა სპექტაკლებში რომ არ აგერიოთ, პანდემია. დიახ, დიახ, მაპატიეთ, მაპატიეთ, მაპატიეთ. გოგო, შენთვის არ მითხრამს და ნაილიერ რომ დამირეკა, გუში ნიცი რა მითხრა. მოდი მადლიერები სადაგრძელო დავაწესოთ. ყველაფრის სადაგრძელო გვაქვს. იმის. და მადლიერებამ რა დააშა? ბოლოს და ბოლოს ამერიკაში მადლიერების დღეც კი არსებობს. არა და რამდენი რამისთვის გვაქვს მადლობა სათქმელი, მაგრამ რამბო ხოდა მადლიერებას გაუმარჯოს. როგორ სვამენ რუსები ასე? მომთქმით, არ ვიცი. ჩხუნ, ასე პერი დაგვეცალოს. ნაზიტყვი, ჩემო მეგობარო. მოიცა? დაიწყო. ოპერატორიც ახალგაზრდაა და უყურა შენ რანაირი ხედვა ქონია? აი ახლა ნამდვილად მაინტერესებს ზოგ-ზოგი ერთის აზრი. რა? შენ რა წარმატებას მიელოცა? მადლობა. მადლობა ჩემო ერთგულო მეგობარო. ნახე რამდენი მილოცავს. თითქმის მთელმა საქართველომ ნახა. გოგო, უკრაინა, იტალია, გერმანია, საფრანგეთი. აჰ, წერტილი შ. სადახარ ქართველებო, რამდენი ხარ? მადლობ. ალო, ბატონო ზურაბ, მოგეწონათ? უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის. თქვენ დამეხმარეთ ბატონო ზურაბ თქვენი ლექციებით. დიახ,
გმადლობთ. კოკო, გიჟდები ამ კაცზე. მოდი, მოდი ხა მე და შენ სამახსოვრო სერფი გადავიღოთ. ამ პანდემიის პერიოდში მოიცა კარგად დაგინახო? აჰა. კაპან. რა? სად გავიხარ? აჰა. დისტანცია დავიცვათ? უყურეში. რა თქმა უნდა. თავარია დისტანცია და ყველაფერი კარგად იქნება. იძირება გემი, მაგრამ ყველაფერი რიგზეა. ბატონო, ისე მე მეკითხებით? აა, რა გადაგვარ ჩენს? რა გადაგვარ ჩენს? ალბათ სიყვარული, ჩემო ბატონო. ოღონდ გლობალური მასშტაბით. არა, რას ბრძანებთ, რისი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ.